გორგისთან ვაკითხა რა ფოლადაშვილთან. როგორ ციცახი რა და ყველას მიმართავ ესე რომ თავს გაგიხევან, გაგვახავ და ასე შემდეგ რა. შენ როგორც ვიცი 70 კილოში ხარ, წონიშას თავი მგონი გინდოდა თუ არა. რომ მოწონა შეხარ და რა წონა შეატრებ ჩხუბს ეგ მაინტერესებს. 70-ში და 65-ში. 70-ში. 70-ში ფიქრობ რომ იმ შეგაჩერებს როგორც ციცახი შეუჩერებელი და და შენ ესე წერე რომ შეუჩერებელი და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობ 70 კილოში ვინმე შეგაჩერებს? თუ ეს სასტიკი უარია. ჯერეგერი სარასამ მითხია შეუჩერებელი. არა ესე წერილები გეუნები თორე შენ ხავს ლაპარაკები რომ თავს გაგიხევ და ასე შემდეგ. მე შენ გაკითხები უბრალოდ ჩემთან ბევრი ლაპარაკი არ გინდა ესე გეთქვი პირდაპირ. მე შენ გაკითხები უბრალოდ 70 კილოში ფიქრობ ვინმე რომ შეგაჩერებს ან არა? შენ მოდი მაშინ ესე გიტყვი. შენ მითხარი? ჩემთან ბევრი ლაპარაკი არ გინდა. ანუ შენ ვიზე მეუნები ეგ მითხარი? ზოგადად გელაპარაკი. ზოგადად რა ვინ ნებისმიერმა შეიძლება შემაჩე. აი ეს პასუხი მაინტერესებდა. თუ სასტიკი უარი იქნება და მე გეტყოდი რომ მე შენ უკვე 85 ხარ ბიჭო. 75-ზე ჩამოვედი და 70-ში ჩაუვედი და მარა ჯერ მარა მე შევარი საქმე და შემდეგ კიდევ თუ დავბრუნდი ერთადერთი დავბრუნდები შენთვის მაგაზე. კაი ძმაო, შენ თუ დავბრუნდები აქ, შენ თუ დავბრუნდები მე და შენ, მე არა, მე და შენ. შენ წასული არ დავბრუნდი. მე და შენ მიმოწერა გქონდა მე მგონი და გახსოვ თუ გახსოვს. მოგახსოვს? მე და შენ თავს ხო, მქონდა და ტრაუმის შემდეგ შენ ზღარდა ერთი სამი კაცი გამოიწვია და ეგრევე ჩახტი გინგზე და შენ ზღარდა ერთი 4-5 კაცი გადავდი ჩხუბზე და ერთში მე მეძავდა რიქში შენ არ ყოფილხარ. რაღაცები შეიცვალა და მოდი როგორც თქვი თქვი მე რვა დავბრუნდები. მე რვა დავბრუნდები შენ აქ დავხვდი. გესმის? აი რა ვთქვით აბა ჩხუბზე დამთავხდით მე და შენ ერთმანეს დავთავხდით. დავთავხდით? ხო. იყო ეგეთი საუბარი მე და შენ მითხარი? ტრაუმები გქონდა მაცა. მაცადე მეთქი ლაპარაკი ჩემთან ბევრი ლაპარაკი არ გინდა მეთქი გითხარი თორე ჩემთან არ გაგივა ეს თავს გაგიხევ და რაღაცეები მომისმინე და საუბარი დამთავრებია. როგორც მითხარი 70 კილოში აპირებ ჩხუბს მაცადე მეთქი ერთი წალი და მაცადე ბევრი არის ლაპარაკო ბიჭო მაცადე 70 კილოში აქ გამხდები გესმის? 70 კილოში მე როცა დავბრუნდები აქ გამხდები შოუჩერებელი გესმის? კი თუ არა და ფსო მოჩვენა ბევრი ლაპარაკი არ გინდა ეგერ კიდე წინ რომ მოხვალ და იმ საქმეებს დაამთავრე. ხო, იმ საქმეებს არ დავამთავრე, გავაგზავნე. პროსტა შენთვის დავამთავრე, რომ დავბრუნდები ჩემამდე და ჩემთვისო დავბრუნდები. შენამდე არ დავბრუნდები. ჩემთვისო დავბრუნდები, მე მოდი და მე დავბრუნდა შენზე მაღლა გავა, ძა. გეუნები, ჩემთვის დავბრუნდები. შენამდე არ დავბრუნდები. აი, რომ დავბრუნდები, მე ვილაპარაკებ. მე არ ვილაპარაკებ, მე ვიჩქუბ. ა, გიო, რაღაცა შენს მიმართ ის არის. ძალიან სასი, აა, იცი რატო არის სასი მომნო? აი ამ ბიჭმა იცის. აი ამ ბიჭმა იცის ვისა უნდა მოვიდეს და ვისა უნდა იჭხბოს და რატო არის საინტერესო ამ ბიჭისთვისაც თვითონაც მითხრა წინაზე. და ეხლა რა ვირე? ეხლა როგორი ამბიციებით მოდიხარ და როგორ დამიწყე საუბარი? მაგი შენი თომაც კარადიცი და ამბიციები როგორ მოხვედი წინაზე და როგორ მომისმინე? მაგას ეხაც ვიტყვი და აღნიშნავ კიდევაც რომ წაუგებელი ხარ. იმათგან განსხვავებით ვიდრე 70 კილოში ხალხი ტრიალებს ჩემთვის ყველაზე კარგი ოპონენტი ხარ და მაგიტომ მინდა შენთან ჩხუბი და ხალხმა გაიგოს ვინ არის შეუჩერებელი. მოდი ესე გეტყვი მაშინ. გესმის უკვე? აი თუ არ გესმის გაგაგებიებ რა პრობლემაა. კარგი.